Nacionaluri მოძრაობა საარჩევნო ფონდში ჩარიცხულ 315,000 ლარს შემომწირველებს უკან დაუბრუნებს. Საუბარია იმ 5 ფიზიკური პირის მიერ გადარიცხულ თანხებზე, რის გამოც თავად შემომწირველები გადარიცხული თანხების 5 მაგი ოდენობით 1,575,000 ლარით დაჯანიბდნენ. როგორც მართველი პარტიის პრესპიკერმა ჩიორა თაკთაკიშვილმა განაცხადა, პარტია შემომწირველთა მიერ ჩარიცხულ 315,000 ლარს მათ უკან უბრუნებს. მისივე თქმით, დღეიდან პარტიის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდება დეტალური ინფორმაცია, სადაც ასახული იქნება საარჩევნო ფონდის ანგარიშებზე ჩარიცხული შემოწირულობები. Shekasanebთ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის უკანონო შემოწირველების მიმართ სანქციის გამოყენების თაობაზე თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მითითებისთანავე პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება 315,000 ლარი უკან დაუბრუნოს შემოწირველებს. მომავალში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იხემძღვანელებს ამ გამოცდილებით და ის გახდება ჩვენთვის შემდგომი პრაქტიკის დახვეწის საფუძველი. სწორედ ამიტომ დღეიდან ჩვენს საიტზე განთავსებული იქნება დეტალური ინფორმაცია იმ შემოწირულობების შესახებ, რომლებიც საარჩევნო კამპანიის პერიოდში იქნა განხორციელებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდის ანგარიშზე.